ეს დილით მეოთხე მექანიზებული ბრიგადის სამხედრო მოსამსახურე კაპრალი მამუკა ხარაზიშვილი გარდაიცვალა. ინფორმაციას თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს, რომლის თანახმადაც მამუკა ხარაზიშვილი ვაზიანის პოლიგონზე გეგმურ სწავლებებს გადიოდა, რა დროსაც შეუძლოდ გახდა და ლაზარეთში გადაყვანის შემდეგ გარდაიცვალა. მას გული გაუჩერდა. უკვე მიმდინარეობს შესაბამისი საგამოძიებო პროცედურები და ექსპერტიზა. გამოძიება გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობის მუხლით მიმდინარეობს. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო უსამძიმრებს გარდაცვლილის ოჯახის წევრებს და ახლობლებს ნათქვამია უწყების განცხადებაში.